საპარლამენტო არჩევნებში ვის დაუჭერთ მხარს? ჯერ არ ვიცი, შვილო, არ გადამეწყვეტია. ნაციონალი. ყველაფერს ეგენი გვაძლევენ და პენსია რამე არის, სად იყო ადრე პენსიები, რო გაყინულები იყო და ეხლა კიდე გვაძლევენ და. რომელსაც მეტყვიან იმან მოუხარდა, მაბა რა. ვისადა მაგ ივანიშვილი კაცო. რა ვიცი, ალბათ ყველა მაგასაც იცი, მაგრამ მე და უკან რაღაც უნდა ჩამოვუწერ. როდესაც არჩევნები იქნება, მაშინ მოვიფიქრებ და მივცემ ხმას. ყველაფერს იქ გადავწყვეტ. როცა მივალთ საარჩევნო ყუთთან. არ ვიცი, ჯერჯერობით ვერ წღანაცად ვინც მე მეხმარება, რომ სახლი ჩამონგრეული სახლი მაქვს და სხვის სახლში ვცხოვრობ. აი იმას მივცემ ხმას. ივანიშვილს ჯერ ამ ბინდურ ხელისუფლებას არ მივცემ და იმისთვის. ნახეთ რა რეებია ტელევიზიაში. ემას ნორმალური ადამიანი არ მისცემს ხმას. არავის. არ ვაპიებ, არც ერთ მივცემ, არც მეორეს. საპარლამენტო არჩევნებში მე დღეისთვის არავის არ ვუჭერ მხარს. გარკვეული პერიოდი გავა, 5 დღე, 6 დღე და ჩამოვყალიბდები ჩემთვის და მერე ვიტყვი ჯერ აბა არ შემიძლია რო ვთქვა. მაგას მამაჩემი რო ადგეს იმას არ ვეტყვი. ვინც აი ქვეყანას რეალური გზით წაიყვანს. გვინია შვილი ანუ გურჯანელი კაცია, ჩვენებური კაცია, ჩვენი ჭირიც იცის, ხინიც იცის. ივანიშვილისა ვინ არის, არც ვიცი. ივანიშვილს. იმედი მაქვს და იმით. რომ სამუშაო იყოს, სამუშაოები იყოს. მთელი ოჯახი არსად არა ვმუშაობ და იმიტომ არ მინდა, აბა რა, სხვა რა გითხრათ. არა, ჩემი საიდუმლოება არის, უნდა დავუჭერ მხარს და ეგ მაგას ვერ გეტყვით ჯერჯერობით. ბერიკაცს. საიდუმლოა ჩემთვის რომ ეხლა ვთქვა რა ეს. ნუ მარჩევნებზე მე რომ მივალ მე ვიცი ვისაც ავირჩევ. სააკაშვილს. მაგარ გამოგვიყვანა ჯერჯერობით მზიან ქვეყანაზე და შუქი მაგარ მოგვცა და გზები მაგარ მოგვცა. ერთი ვარ და არც მეორე. ნაციონალებს. მე ვხედავ ყველაფერს, რომ აკეთებს და გააკეთებს და აკეთებს ყველაფერი კეთდება.